საქართველოს ფინანსთან სამინისტროს საგამოძიებო სამსახურთან შეკრებილი პროფესორმა სწავლებლები აგრალურული უნივერსიტეტის სახელმწიფოსთვის დაბრუნებას და უკანონოდ გათავისუფლებული პროფესორების სამუშაოზე აღდგენას ითხოვენ. მათი თქმით, სასწავლო სისტემა გაუმართავია. სტუდენტები ვერ იღებენ მაღალი დონის განათლებას, რაც სასწრაფო რეორგანიზაციას საჭიროებს. აგრალური უნივერსიტეტის რექტორის ლაშა გოცირიძის განცხადებით, უნივერსიტეტი სრულად აკმაყოფილებს ყველა მოთხოვნას, რომელიც კანონმდებლობით არის დაწერილი. შექმნილ ვითარებას კი თითიდან გამოწვევილს უწოდებს. მისი თქმით, ამ პროცესში განათლების სამინისტროს მხრიდან არასწორი და სუბიექტური ჩარევა ხორციელდება. Ახლიან გარემო იქნება უნივერსიტეტის შესახებ. სიამდულეში უნივერსიტეტის ხარისხის მოთხოვნები სრულად არის აკმაყოფილებული, უნივერსიტეტი აკმაყოფილებს ყველა მოთხოვნას, რომელიც კანონმდებლობით არის დაწერილი. ჩვენ ქონდა მოლოდინი, რომ მათი განხილვაც კი არ მოხდებოდა, მაგრამ ნაცვლად ამისა სერიოზული მტკიცება მიწევს ძალიან ბევრ სასაცილო გარემოებაზე.